მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars ლექსოსთან ერთად. მე მესალმე ლექსო. გამარჯობათ. ეს ჩვენი მეორე ვიდეოა Brawl Stars. Brawl Stars-ზე პირველი, არხზე მეორე, ლექსოსთან ერთად უკვე მეორე. ეს Lexos აქაუნთია, დღეს Lexos აქაუნთზე ვითამაშებთ Brawl Stars, როგორც უკვე ვთქვი, ერთმანეთს ავურჩევთ ბრაულერებს და ვითამაშებთ. პირველი ვთამაშობ მე, ამიტომ ლექსომ ამირჩიოს, სანამ ლექსო ამირჩევს, მინდა გავიტყვით თქვენ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწვიოთ არხი, ვისაც GTA-ს ვიდეო არ უნახავს, დიდი თქმა უნდა, რომ გადახვიდეთ და ნახოთ. იმიტომ რომ ნუ საინტერესო რაღაცებიც მოხდა მანდ. ეხა მე სინაგნის თამაშების ყველაზე დღე ბრაულერს უნდა ვაწევო მეგობრებო დღეს. ამიტომაც ავირჩევ. ვინც სამჯერ წააგებს, აკეთებს 20 ბუქერს. კარგი. სახეს გამოვაჩენთ 100 გამომწერზე. ხო. პირველ 100 გამომწერზე. ეს სოლო შოუდაუნია დავიმახსოვრე და ხო, ანუ ამას არ ვცვლით, ან ვცვლით თუ გინდა. კომენტარებში მერე დაწერეთ რა ტიპის ვიდეოები გადავიღოთ. ჩვენი ბაზ ლაითერი ახალი ბრაულერი. ვინც არ იცით, მაგრამ ყველამ იცით უკვე. წესით ყველამ უნდა იცოდეთ, რავი, არ მგონია ვინმე იყოს. ნუ ეს Brawl Stars-ის ბანძი მოთამაშეა, ვინც არ იცის. პაიპერით მაგიტო გიგებ. და არ დაცემას. პაიპერით მაგიტო გიგებ. ერთი ორჯერ მე მომიგია, ერთი ორჯერ თვითონ მომიგო. თუ ხმა დაბალზე ისმის დიდი ბოდიშით, შემდეგისთვის გავითვალისწინებთ. დავიწყოთ უკვე ერთი ჯემი მაქვს, ყუთები გავხსნათ, ცენტრში არავინ არაა. ცენტრში ყოფნა საშიშია მაინც, რომ მოიცადე. ეხლა აქ შევკემპერდეთ, პოკოკოს ლოკო. ბიჭო, მიდით არა ხო? ბიჭო, პოკოა რა. პოკო თქვენ ზუსტი გგონიათ? აგერჩიო ბრავო, პოკო თქვენ ზუსტი გგონიათ? ხო. და რადგან პოკოზე მინდა საუბარი, პოკოს ავირჩევ. ხო, კაი რა, არა, ცხავ, ცხავ. შენ ხო ტარა ამირჩიე. მოდი დინამაიკი ამირჩიე და ყველაზე კარგ ბრაულერს ამირჩიე, რაც შენ გინდა, რაც შენ გინდა, რაც შენ გინდა. პირველზე თუ გავედით, ისევ ჩვენ ვართ. თუ მესამეზე გავედით, ჩვენ თვითონ, ანუ არა, თუ პირველზე გავედი, ისევ ჩვენ ვართ რა. ანუ თუ მოვიგებთ, ისევ ის ადამიანია, ვინც მოიგებს. და შენ ხო ირჩევ ბრაულერს. და თუ ბოლოზე გავხდი, ნუ შესაბამისად არც მეორე ადგილი, არც მესამე, პირველი. შესაძე მიკრობამ ხიდს ნუ მიადებ. ხო. პირველი აქ ხმები ისმის. ორი, თამაშის ხმას ავუწევ. თამაშის ხმას დაანებე თავი, მაგიტო შეგიმშალა მეორე იმ წინა ვიდეოში ხომ ხო, ბაზარ, ბაზარ. წინა Brawl Stars-ის ვიდეოში გადავიღეთ და იმის თამაშის ხმამ გადაფარა ჩვენი საუბარი. იმედი მაქვს ამ ვიდეოში ციგნი არ ავთვალე გავერკავ. ჩემი კაი პოკოკოს ლოკო, ოპა, სტუ, ჩემი კაი, ნიკოლაი, ჩემი კაი, უჰუ. ი ტიპი, როგორ დებილი. ისე გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. იმედი მაქვს. ბედნიერი ახალი წელი იყო! წააგო ლექსომ სანამ ეს ამირჩევს ბრაულერს არ დაგვიყვეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. დახჩობა სიკვდილი. მადლობა. ამირჩიე ბრაულერი. იგივეს არჩევას არ ვართ, ანუ მე რო პოკო ამირჩიე, შენ პოკო რო ამირჩიო, ეს ტური არ შეგიძლია. რიკო. რიკო, ჩემი საყვარელი ბრაულერი, მადლობა, მადლობა. აქ ბევრი კედლები არ არის და ცუდი არის. არა, უფროს დავმუხვრეტ და უკვე ჩემს. და ბარემ მე კოლტს აგირჩევ, რა თქმა უნდა, თუ პირველზე არ გავედი. რაღაც ძალიან ნელა მიდის დრო, რაც კაია, ბევრ რამ ტურს მოვასწრებ და თქვენ შენ ერთი წააგე, მეც ერთი წავაგე, ხო? ორი წუთი რამე წუთი, იმიტომ რომ დამიჩნდება შეიძლება და ნახავთ მაგას ამ ტურის შემდეგ, იმიტომ რომ ეხლა ამ ცალია შუა PvP-ში ვარ. ჩემი კაი PvP-ში არ ყველაზე ისვრის ეს ვინაა? გაჯეტს ბიჭო, რა გინდა ბრატ შენ გაჯეტს გამოიყენებს, ხო გეუბნები, ახლა შენი აქ არის. გაჯეტი, აი გეუბნები, წინასწარ მეტყვები. ჯერ აგირჩიო ბრაულერი. კაცო რომ რამდენი ხო 11 მოყოფა. შენ ნუ თარსავ ძმა. რატო არა, აი თარსი არის ყველაზე ბოლოს ვისაც ყველაზე მეტი წაგება იქნება, ის აკეთებს 20 აჯვიმანიას რა, უხსოვს ბოლოს. ეხლა მაგას რა მოგაბიტო, მე ფეხები მქვეშ, ასე არა. ეჰე, მოიცა ძმა, მე კაი ბრაულერი აგირჩიე. ბაზარ ვაგზარ შმაგზარ. I don't care. ბაზარ ვაგზარ შმაგზარ. გაგზავ. ჩაგზარ. გაგზავ. მეგობრებო, ეს დამბია მაინც. მეუნება IQ-ს მქონე ადამიანი და მისი IQ არის 0. 1 პლუს 1. 2. მოგახტა ორი. მოგახტა თორი. რა რიტმაში ჯდება. რიტმაში კი არა, შენ არ ჯდები. ოპა, კენჯისთან მივიდა ჯეკი. ჯეკი ძმა ძლიერია, ჯეკი ფრენკი მომიკლავს. რა გვითხრა? ბოტებში არა. აა, თვითონ ბოტია და ბოტებში მოკლავ და გვევლება. აი, ტიპი გეილმა გააგო ხელი. მოulis ბაბუ აგიგებს. და ჰეჩო არა ბაზ ლაითერმა გადაარჩინა. ლუკა ისა ხო ლუკა თამაშობს თუ რამე? ეს მე არა ვარ. კი, აბა რა. მე ჯეკით არ ვიცი თამაში მეგობრებო და შენ უბო გაჯეტი ნუბო გეილმა გაჩნდა. ეს ბოტექსა ვინაა აქ და გაათრილა ჩემი. ნუ ჯერჯერობით ორივე ბოტები ვართ, იმიტომ რომ ორივემ წავაგეთ ყველა ტური. გრიფი არ იყო. ტენ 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 ტენ. გრიფი ვინც არ იცოდით ადამიანია. აა მეუბნები. ხელზე ნიშანიც აქვს, გამოხეული აქვს და აი აქ ან ესა. აი აქ თითზე თუ ხედავთ ბოთლი რო იჭირავს. კანჩას. გაჩაწერეთ YouTube-ში 300 საინტერესო ფაქტი და ამოგიქნებთ მაგ ვიდეოს და მან გიძახიან კიდეც მაგას. არჩი ეხლა მე მის იქიდან ეში დავაგდე. თქვენ რა დაგიგდიათ ყველაზე კაი მის იქიდან დაწერეთ კომენტარებში. ეხლა ვიღაცამ რო დაწეროს 1000 გოლდიო. გოლდი მეთქი ანუ 1000 ხო მოზგი რა. ფული. მანი. ეს თუ რამე ბანჯია და მიკროფონს ხელი არ დაადო ბიჭო. გრიფი, ჩემი საყვარელი ბრაულერი. ეს გრიფია? გრეი, გრეი. შენი საყვარელი ბრაულერი მაგიტომ მოკვდები. ამით ძმა დაინამაიკი ამიხი. რატო? შენ იმათ მიღებს ვისაც ვთხოვ? ამიხე რა. რატო? აი რატო? შენ იმას მიღებ, რასაც ვთხოვ? რომ აი შემდეგ უეჭველი აკეთებ რაც მე რა ვთხოვ? აუტოს პრო პლეიერი ისედაც. ჯერ სუპერი აი ისე. ყველაფრით პრო, ვაფშე ყველაფრით. აუტოს გარეშე. ა ა ოპა, რა ქრა სუპერი გააკეთე. აუტოთი აბა რა, აქ მე ვარ პაპი. და კიდე ეს სამი ადამიანი რო დაუბრიდოვსო, ეს რას ყვება ეს მწვანე რა? 1000 HP-ს გიმატებს. ოპა, ანიტა თავისი ზანგი დათვით. ბიჭო, მიდი, ჩემი კაი, მიდი. სუპერი. პირველი ადგილი არის მოგება. ვიცი ხო? სად არის ეს თურქი? აქ არის. აქ. დამიჯერე. ჯეკი იყო დამიჯერე. არა, ჩემი ჯეკი, შენს იმედზე ვარ. კაი რა, ჯეკი. კაი რა. არა, აი რა დებილია, მომაგ მე ბოტი იყო. და კაცი ჩემით ვირჩევ. მე ვირჩევ, რა თქმა უნდა, ბაზ ლაითერს, ხმლიან ბაზ ლაითერს. თუ კენჯი. კენჯი არა. მაგ შენ თასებს ამაგებ, შანსი არა. კაი ბაზ ლაითერი იყოს. ძლივს ავიყვანი 1000-ზე და ეგ შენ დამაკელი. რა მე დაგაკელი ძმა, კენჯი კენჯით უპროესი ვარ. ხმალი იყოს. დავსტარტოთ ეს მეორე მოსაგებად და მზად იყავი რომ მეორესაც მოვიგებ მე. თქვენ შემდეგ თვეში ლუკას ერთი ერთზე ვითამაშები და უყურეთ როგორ გავაგო. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მალე შეიძლება PlayStation-ითაც გადავიღო რაღაცები. სამი ბაზ ლაითერი ვართ, პროსტა გააჩნია რეები გვაქვს. და გოლდი მარტო მე ვარ, იასნა და ჩემით ავქაჩე. ლექსოს თითის კი არ გაუნძვრევია. ო, ჩემ აკაუნტზე ლუკა ამიქაჩა. ჩემი აკაუნთი ამიქაჩა ლუკა. მეთქი ედგარი და ის თიმერობს ხო და გამოვშტერდი. გინდა ისე ანუ რისკავ და ვინც ამ ვიდეოს არ დაალაიქებს. ანუ არ ვიცი მეტი რა ვქნა. ესე 1000 თასიანი ედგარი ვთამაშობ. რისკავ. ეს არხი გათამაშდება, გავათამაშოთ ეს არხი. გავათამაშოთ, მოდი. რა? ეს არხი 1000 გამომწერზე გავათამაშოთ. რა 1000 გამომწერზე რა? ეს არხი გავათამაშოთ 1000 გამომწერზე. არხი თუ ეკაუნთი? ეკაუნთი, უფრო სწორედ რა არხი. მომესმინე ბიჭო, ამ ეკაუნთს დავუყო მე გირჩევ, კაცს გირჩევ. ედგარი ამირჩიე რო დავაჯერო. ამირჩიე დავაჯერო. ამირჩიე დავაჯერო. 1000 გამომწერს გავათამაშოთ რა. მაშინ შენი ბლოკს რო იტეს ეკაუნთი. მინი კი, ბაზარი რამდენზეა? 700 რაღაცა ლეველზეა და ბუდა კაი, ეგ აქაჩე, მაგის აქაჩვის ვიდეოებს დავდებთ და 1000 გამომწერზე გათამაშდება. და იყოს ლოლა. აუ, კაი რა. მოკლედ მითხარი. 1000 გამომწერზე მოვალთ ლექსოსზე აქაც ლექსოს აქაც და გავათამაშებთ. ტელეფონი დამივარდა. და გავათამაშებთ. აქ ლუკა ძმა არ გვაცდის ვიდეოს გადაღებას. და 1000 გამომწერზე გათამაშდება ეგ აკაუნთი, შეიძლება სანამ 1000-ზე ავალთ, დაჟე მაქვს ლეველიც გახდეს და ბუდას Awakening-იც გააკეთოს. ბუდას Awakening მაქვს ძმაბისთვის. დაჟე ხო, ანუ მაგ აკაუნთის მოგება, რავი, კაი იქნება, იმიტომ რომ კაი ფრუტები აქვს. ხო? კაი ფრუთები რა, ეხა ნაჭარი კაი ისე დღეს მეგობრებო მომილოცოთ ჩემ აკაუნთზე საუნდი დავაგდე, ოღონ ანუ იმედიდან, პრიზებიდან. თქვენ ვინ რა დააგდეთ, ეგეც დაწერეთ კომენტარებში. აუ მიჯდება 30 წამში. მეგობრებო, ბოდიში რა გვინდა დავასრულო ვიდეო. ნახვამდის. ვერ ვაკეთებ. მოკლეს. ერთი არა, არა, არ გაითიშო, არ გაითიშო. ჩემი კაცო რა ამდენი ტყუილად არ მიწვარია.